კარგი, დიანა აგვიანებს და ნახევარი საათი გავიდა უკვე და კიდევ არ არის აქ. გოგოებო, იქნებ გამოვიცვალოთ, ვარჯიში დავიწყოთ და მერე მოვა. და რომ არ მოვიდეს და აღმოჩნდება რომ ტყუილა გამოვიცვალეთ? გოგოებო, კიდევ რამდენიმე წუთი დაველოდებით და თუ არ მოვა დიანას გარეშე დავიცავთ. კარგით გოგოებო, დავიცადოთ. კარგი, ველოდები. გოგოებო, გამარჯობა. ვიცი რომ დავაგვიანე ბოდიში, მაგრამ ამას ვეღარ ავიტან, ყველგან დამყვება. დაგვიანების კარგი მიზეზია დიანა. მოიცა, ჩემი არ გჯერა? სერიოზულად ვამბობ. დიანა, მოდი ვილაპარაკოთ, მიყვარხარ. ხედავთ გოგოებო, გითხარით, სახლიდან მომყვება. სმაილ, ჩემთან ახლოს არ მოხვიდე იცოდე, თორემ პოლიციას დავურეკავ. დიანა, მხოლოდ შენ დაგზდევი. სმაილ, წადი მაქსთან და ტიმურთან. ხო, თქვენი სამეულიც დავიღალეთ. ერთი სული მაქვს შეყვარებულები როდის გვეყოლება. გაიგე სმაილ, წადი მაქსთან და ტიმურთან. დიანა, გთხოვ, ბუშტი აიღე, შენთვისაა. მაქსთან ტიმურს მიეცი. კარგი, გაკვეთილების მერე ვილაპარაკოთ. გოგოებო, ეს დაინახეთ, სახლიდან გამომყვა. ისე მეშინოდა, თავიდან ვერც მივხვდი, რომ სმაილი იყო. ხო, დიანა, რა სამწუხაროა, მე რომ ეგრე გამომკიდებოდნენ, მართლა არ ვიცი რას გავაკეთებდი. დიანა, მგონი დაცვა გჭირდება. და ჩვენ რატომ არ ვართ დიანას დაცვა? ყოველთვის ერთად ვართ. სმაილს თქვენი არ ეშინია. დიანა, თუ გინდა შემიძლია სკოლის მერე სახლამდე გაგაცილო. მადლობა მასკოტ, რა მამაცი ხარ, მაგრამ სმაილს შენიც არ ეშინია. ვინმე ძლიერი მჭირდება, რომელიც ყოველთვის ჩემთან იქნება. და სმაილი ვეღარ მოვა ჩემთან ვეღარასდროს და ცული ვიქნები. კარგი დიანა, რამე თუ მოხდება შეგიძლია ყოველთვის მენდო. დიანა, არ ვივარჯიშოთ? გოგოებო, 20 წუთი დარჩა ვარჯიშის დამთავრებამდე, აზრი არ აქვს. იცით რა, ნამდვილად არ მინდა ახლა ვარჯიში, მაგრამ ვფიქრობ, რომ გვჭირდება, ამიტომ წადით გამოიცვალეთ. გამოვიცვლით. გოგოებო, გელოდებით. მისმინე, მართლა ვფიქრობ, რომ ვიღაც ბიჭი გჭირდება, რომელიც სულ დაგიცავს. მშვენიერი იდეაა, მაგრამ სად ვიპოვო? არავის უნდა რომ 24 შვიდზე ჩემთან იყოს. უფასოდ არა, მაგრამ ფულს თუ გადაუხდი, სასაცილოა, გგონია რომ ვინმე დამთანხმდება და სად ვიპოვო ეს ძლიერი კაცი? გოგოებო, იჩქარეთ, 18 წუთი დარჩა ვარჯიშის დასრულებამდე. აი, ის გავიგე რომ კარაოკეში მუშაობ, იქ კარგი გოგოები დადიან. ჩვენ და ჩერლიდერები აღარ ვლაპარაკობთ, ახალი მეწყვილეები გვჭირდება. კი მეგობრებო, კარაოკეში ბევრი ლამაზი გოგო დადის და კარგადაც მღერიან. აი ეს რა? ისა, უბრალოდ რჩევას ვაძლევ, ბიჭებმა მკითხეს და ვეუბნები, შენ ხარ ყველაზე ლამაზი. კარგია ის, იქ რომელ დღეებში მუშაობ? გვინდა რომ გესტუმროთ. ხო, მოდით, რა პრობლემაა, ორშაბათს, ოთხშაბათს და პარასკევს მუშაობ. მომისმინეთ ბიჭებო, იქ არაფერი გესაქმებათ, აი ეს უბრალოდ მუშაობს. კარგია ის, შენთან კარაოკეში მოვალთ. პიცა ჩხუბი საჭირო არ არის. მეგობრებო, კარაოკეში მიდიხართ? კი, კარგი, მეც თქვენთან ვარ. უარი გითხრა? კი, და მორჩა, მას აღარ გავეკიდები. აი ეს ერთი ლატე გამიკეთებ. გოგოებო, დაინახეთ სმაილი როგორ შემოვარდა კაფეში, ალბათ დიანამ უარი უთხრა ისევ. ხო, მალე ჩვენი იქნებიან. გოგოებო, როგორ გადავწყვიტოთ ვინ ვისთან იქნება? ჩვენ ოთხნი ვართ, ისინი სამნი. ახალი მოსწავლეები კალათბურთელებს ვერ მიიღებენ. ამიტომ სოფი, არც იოცნებო. დიმა, ნახე, მე და შენ ერთნაირი სიცოცხლის ხაზი გვაქვს. აბა, მუშტი გააკეთე? ოთხი ბავშვი, მეც და შენც. აუცილებლად ერთად ვიქნებით. მაგრამ სალათისფერო, მე არასდროს არ მინდოდა ოთხი შვილი. დიმა, მაგას მნიშვნელობა არ აქვს. ხელზე გიწერია, ახდება. მწვანე, ნახე, აბა მე და კოსტას რამდენი ბავშვი გვეყოლება. ხომ გითხარი 1000ჯერ კოსტასთან არ იქნები? რას გულისხმობ? მწვანე, გთხოვე რომ კოსტასთან დასწრებით ეგ არ გეთქვა, ერთად ვიქნებით. დიანას ახალი სიმღერა აქვს. იანა, გამორთე ეგ საშინელება, ვერ ვუსმენ. რა გინდა, მე მომწონს. ჰეი, შენი სათამაშოები არ მჭირდება. ჰეი, სანამ შენთან ვარ. იანა, რა გჭირს? ამას როგორ უსმენ საერთოდ? რა არის ეს? ლეილა, 21 საუკუნეა, ყველა უსმენს ასეთ სიმღერებს და ყველა უშვებს. კარგი, იანა, საპირფარეშოში მოусმინე, სადაც ძალიან დიდი ექოა და ტყურებს მტკენს. კარგი, იცი რა, წავიდეთ აქედან, წამოდი. მერითო ჩემო. იანა, ჩემ სიმღერას უსმენ? არა, დიანა, შენ სიმღერას არ უსმენს, ეგ გამორიცხულია. ლეილა, გოგოებო, სხვათა შორის თქვენი დახმარება გვჭირდება. განსაკუთრებით შენი, ლეილა. დიანა, თუ გინდა რომ შენი ახალი სიმღერისთვის TikTok-ი გადავიღო? არა. მე დღეს გადავიღებ. არა, სხვა რაღაც გვინდა, ამაც დარიგებაში უნდა დაგვეხმაროთ. ხო, ძლიერ ბიჭს ვეძებ, დაცვა მჭირდება და ვაუ, დიანა, სელებრიტისავით ხარ. რატომ უნდა დაგეხმაროთ მაგების დარიგებაში? დიანა, გადავიხდი ლეილა. თანახმა ვართ, ლეილა, ფული არ გჭირდება? გთხოვთ ყველა ბიჭს მიეცით მთელ სკოლაში. ხო, და დღეს ავარჩევთ ყველაზე ძლიერს. საერთოდ ნახოთ ამ სკოლაში ძლიერი ბიჭები არიან თუ არა. კარგი, დავარიგებთ. იანა, გაჩერდი! დიანა ძალიან მომწონს. ზოგჯერ ვნატრობ, რომ იანა ისევ ჩვენთან იყოს. ლეილა მაგის უფლებას არ მისცემს. ხო, მეგობრები არიან. წავიდეთ მალე გაკვეთილი გვაქვს. შენი სათამაშოები არ გჭირდება. გოგოებო, აბა, ვიპოვოთ ძლიერი ბიჭი? ხო, რომელიც დაგვიცავს კალათბურთელებისგან. პატრიკ, ხვალ გავიდეთ მე და შენთან დავისვენებ. ჯიჯი, მე ვარჯიში მაგ. პატრიკ, არ მადარდებ, შენი ვარჯიში ერთად დიდი ხანი არ გაგვისეირნია. ხო, კარგი. მოიცადე, ვერ გავიგე. სად არის ჩემი ტუში? ვინ მოიპარა ჩემი ტუში? ჯიჯი, ხომ გითხარი, ვიღაც კარადებში იქექება. გასაღებები უნდა შეინახოთ. ხო, გუშინ ჩემი ტუჩსაცხი მოიპარეს და კიდევ რაღაც. რა? ბრავასტი არ მახსოვს. მოკლედ, სკოლაში ქურდი გვყავს. ხედავ პატრიკ, კარგი, ხვალ გავიდეთ და უნდა მიყიდო ახალი ტუში. ჯიჯი, ახლა ხანს გიყიდი ახალი, 2 დღის წინ. პატრიკ, გესმის რომ მომპარეს? ახალი მჭირდება. ხო, კარგი. ბავშვებო, მოდით კარადები შევამოწმოთ, გასაღები აქ დევს. ჯული, რაღაც უცნაურია. ჯული, ძალიან მაგარი იდეა. იქნებ შენი ტუჩსაცხი და ჩემი ტუში ვიპოვოთ ამ კარადებში. და პომადაც. პატრიკ, რა ჭკვიანი ხარ. მოკლედ, ჯიჯი, მე ბლურჯებს შევამოწმებ, შენ ვარდისფერი. კარგი. რომეო, ახლა შენ გასახლეს გაჩვენებ და შენი უნიფორმა არასდროს აღარ გაქრება. მოიცა, აქ რა ხდება? გოგოებო, პრობლემა გვაქვს, მასწავლებელი მაიკი შემოვიდა. გამარჯობა, მასწავლებელო მაიკ. მეგობრებო, აქ რა ხდება? დიახ, მასწავლებელო მაიკ, სწორად მიხვდით, ხალხის კარადებში ვიხედებით. მასწავლებელო მაიკ, ჩვენი ნივთები გაუჩინარდა ჩვენი კარადებიდან. ხო, ჯულის ნივთები გაქრა. ბრავასტი, ჩვენიცაც შეგვიძლია საუბარი. მასწავლებელო მაიკ, ჯულის ტუჩსაცხი გაქრა, ჩემი ტუში გაქრა, თან ძვირია. რომეო, ისე სწორად მიდიოდი, შენი კარადა სულ ბოლოა. მასწავლებელო მაიკ, ამბობთ რომ ჩვენ ეს ყველაფერი გამოვიგონეთ და შევქმენით? ბიძია მაიკ, აქ რაღაცეები დევს. კარგით მეგობრებო, კლასში ვეკითხავ, ვინ აიღო თქვენი ნივთები. იქნებ გავიგო და დავბრუნდები. რომეო, გადმოალაგე ეგ ნივთები და შენი შეალაგე. ტუჩსაცხის და ტუშის გარეშე დავრჩით. კარგი, წავიდეთ ბიჭებო. გოგოებო, გასაღებები აიღეთ. ხო. სმაილ, დიანას მართლა აღარ გაეკიდები? ხო. სკოლის შემდეგ სად მივდივართ? სასეირნოდ. კარგი, გოგოებო, ამ ყველაფერს გაგახსენებთ. სოფი, გაჩუნდი. გამარჯობა, ბროშურებს ვარიგებთ. ბიჭები გვჭირდება. თქვენთვის ფეხბურთელებო. მე ყველაზე ძლიერ ბიჭს ვეძებ. არ მესმის, ვინ ეძებს ყველაზე ძლიერ ბიჭს? ბიჭებო, გაწიეთ ეს ფურცლები. დღეს სად მივდივართ? ნეტა ვისი გაკეთებულია. გოგოებო, ვინ ეძებს ყველაზე ძლიერ ბიჭს? დიანა. არ მესმის, დიანა თუ ძლიერ ბიჭს ეძებს, ჩვენი ფეხბურთელები რა შუაში არიან. ხო, გაწიეთ ეს ფურცლები. დიანა ეძებს დაცვას. ხო, კითხვა შეგიძლიათ, ყველაფერი უკანა მხარეს წერია, შეგიძლიათ წაიკითხოთ. მოდით დააჩვენეთ თქვენი ძალა. იქნებ ჩემი დამცველი გახდეთ. რა თქმა უნდა, უფასოდ არა. რა უცნაურია. რატო ჭირდება დიანას დაცვა? ალბათ ჩემგან ჭირდება. ბიჭებო, დღეს არ გავისეირნებთ? გაიძიეთ. კარგი. აბა გოგოებო, არც ისე დიდხანს მოგიწიათ კალათბურთელებთან ყოფნა. სოფი, გაჩუმდი. ცუდ ხასიათზე ვართ. კარგი, გადავწყვიტე რომ წავიდე. დიმა. სალათისფერო კაფეში ყოველდღე ცხელი შოკოლადი გინდა? კი, მინდა. ხო და ამისთვის ფული უნდა ვიშოვო. კარგი, მეც წამოვა. კოსტა. რა, სამსახური კარგი იქნება. ხომ იცი რომ იქ ძალის ჩვენება მოგიწევს? დიანა უძლიერეს საირჩევს. კარინა, ამბობ რომ სუსტი ვარ? არა, კოსტა, ეგ არ მიგულისხმია, ძალიან ძლიერი ხარ. ლუზერებო, გამარჯობა, გინდათ რომ ფული იშოვოთ? დიანას სჭირდება ძლიერი ბიჭი. ახლავე. ვეძებ ყველაზე ძლიერ ბიჭს. პატრიკი, რა თქმა უნდა, ძლიერია, მაგრამ დიანას არ დაიცავს. ვა, დიანა ფულსაც გადაიხდის. ბრავასტი, უნდა წახვიდე, იმიტომ რომ მე ტუშსაცხი მჭირდება. კარგი, ყველა ძლიერ ბიჭს ვალოდებით სპორტ დარბაზში. მეგობრებო, ნუ ხმაურობთ. მასწავლებელო მაიკ, ძალიან ძლიერი ხართ, ეს თქვენთვის, რომეო, ეს შენთვის. მასწავლებელო მაიკ, დღეს ჩვენი ძალა უნდა ვაჩვენოთ. ნეტა, ახლა რა გეგმა აქვს? ბიძია მაიკ, მგონი მე შანსი მაქვს. ბრავასტი, მიდი, პირველი უნდა იყო რიგში. ხო, წავალ. ბიძია მაიკ, უნდა წავიდე. არა, გაჩერდი. დიანა, ჩემი ძალა უნდა ვაჩვენო. ეს აუცილებლად უნდა გავაკონტროლო. პატრიკ, აქ რატომ ხარ? მიდი უცბად. კარგი, ჯიჯი, ყველაფერს გავაკეთებ. მიდი. გოგოებო, ავირჩიოთ ძლიერი ბიჭი. იმედი მაქვს სკოლაში გვყავს ერთი მაინც. ხო, დიანა, შენთვის ავირჩიოთ ძლიერ ბიჭს. ხო, ამ კალათბურთელებს გავუმკლავდებით და ძლივს ვიღაცა სახლში გაგვაცილებს. გოგოებო, ეგ გასაგებია, მაგრამ ფრთხილად უნდა ავარჩიოთ. ყველაზე ძლიერი გვჭირდება, ყველაზე ძლიერი. ხო, ყველაზე ძლიერს ავარჩევთ. და უკვე ვხედავ კალათბურთელები როგორ ტირიან. გოგოებო, წარმატებები. წარმატებები. მართლა ფიქრობთ, რომ დიანას დაიცავთ? დიანა ჩემი შეყვარებულია და მისი დაცვა მარტო მე შემიძლია. დიანა ამ ფურცლებს არიგებდა, ამიტომ ყოველად წვალობ. სმაილ, მე ძლიერი ვარ და კარგად დავიცავ. ნახოთ მერე რას იგრძნობ. სიჩუმე! კარგი, ბიჭებო, თითო-თითო შეხვალთ, თქვენს ძალას აჩვენებთ და გამოხვალთ. ხო, არანაირი აქეთ-იქით მიდევნოდება. კარგი, წავედი. არა, მე შევდივარ პირველი. მეგობრებო, წარმატებები მისურვეთ. წარმატებები, დიმა. მეგობრებო, თქვენი აზრით მე რამდენად ძლიერი ვარ? მიდი რიგში დადექი, შენ მაინც არ აგირჩევს. კარგი, ვნახავთ. პროვასტი, რას აკეთებ? ახლა თუ დიანა ამიყვანს, სამი სამსახური მექნება და მალე მანქანასაც ვიყიდი. გამარჯობა დიმა, მისმინე, ძალიან ძლიერი ბიჭი გვჭირდება. ხო, დიანა და ჩვენ რომ სახლში გაგვაცილოს. ფულის სანაცვლოდ რა თქმა უნდა. დიმა, ძლიერი ხარ? დიანა, ხო არ დაგავიწყდა როგორი ძლიერიც ვარ. შემიძლია ისევ გაჩვენო. ხო, დიმა, დამოვიწყდა, უკვე ერთი წელი გავიდა. კარგი, გაგახსენებ. ვაუ! გოგოებო, ეს უკვე ნანახი მაქვს, ვერ ჩაჩუტავს ამ ბურთს. დაინახე ეს დიანა, მე ამირჩიე, საუკეთესოდ დაგიცავ. კარგი, დიმა, განვიხილავ. ის მართლა ძალიან ძლიერია. შემდეგი. დამიჯერეთ, იქ ყველა სუსტები არიან. ვაუ, ფეხბურთელ დიმას შეხედეთ, მაგარია. მერი, დაწყნარდი. მოკლედ, მე მოვიგე, ყველაფერი კარგად გავაკეთე. მე ვიქნები შემდეგი. არა, მე ვარ შემდეგი და მეორეჯერ ჩემ წინ აღარ დადგე. კოსტა, მიდი და აჩვენე შენი ძალა. ეს დაინახეთ, გამარჯვებას მპარავს. ტიმურ დაწყნარდი, ყველას აქვს შანსი, რომ თავისი ძალა აჩვენოს. დიანას ყველაზე ძლიერი არ ჭირდება, ყველაზე ჭკვიანი ჭირდება. ჩვენ საოცნებო სახლს ვაჩვენებ და ეს შეჯიბრის დასრულდება. კოსტა! გოგოებო, ხედავთ, კალათბურთელები არ არიან. ხო, იმიტომ რომ სუსტები არიან. კოსტა, აბა გვაჩვენე რა შეგიძლია, რამდენად ძლიერი ხარ. ხო, იცოდე შენი ძალა უნდა გვაჩვენო. დიანა, გავიგე რომ ბიჭს ეწეფ, რომელმაც გინდა რომ დაგიცვას. ეს ჩემთვის მარტივია. ვაუ! კოსტა, ძალიან ძლიერი ხარ. კარგი, განვიხილავ. კოსტა მართლა ძლიერია. დავფიქრდი დიანა, სმაილი ასე ვერ დაგიცავს. მისმინეთ, იქნებ კოსტა ძალიან კარგი არჩევანია, ძლიერია და არ მოვწონვარ ისე როგორც დიმას. დიანა, მოდი ჯერ სხვებსაც შევხედოთ, ძალიან მომწონს. შემდეგი. მოიცა, შემდეგი მე ვარ. სმაილ, რიგში ჩადექი, ხო? ნუ გამოდიხარ. არა, მე უნდა წავიდე. რომეო, შედი. სმაილ, მოიცადე, ახლა თავის ძალას რომეო აჩვენებს. გოგოებო, რომეო მოდის. მადლობა მასწავლებელო მაიკ, კარგი სახლია. გამარჯობა საყვარელო, შენი დაცვა მინდა. ჯანდაბა დიანა. რომეო, არა, არ მინდა რომ შენ დამიცვა, შენ გიყვარვარ. ჰეი, რომეო, ქილები რაში გჭირდება? გინდა რომ გვაჩვენო რამდენად გიყვარს კოკა-კოლა? არა დიანა, ჯერ ჩემი ძალა უნდა გაჩვენო. ვაუ, რომეო, ეგ ქილები ცარიელია თუ სავსე? დიანა, ახლა ცარიელებია, მაგრამ სავსეები შემიძლია გავჭრიდო, მე ამირჩიე. კარგი, რომეო, დავფიქრდები, მადლობა. შემდეგი. იცოდე, ჩემთან დაცული იქნები. ვაუ, დიანა, თვალი ჩაგიკრა. კარგი, გოგოებო, დაწყნარდით. არ მინდა რომ მასთან წარმომიდგინოთ. გოგოებო, გამარჯობა. მე ძალიან ძლიერი ვარ. ბაგეტი რაში გჭირდება? კარგი, ბროლ, შენი ძალა გვაჩვენე. ძლიერი ადამიანი ყოველთვის ბევრს ჭამს, ამიტომ ახლა გაჩვენებთ ამას სამ წამში როგორ შევჭამ. რა? არა, ბროვასტი, ეს იმის შოუ კი არ არის, ვინ უფრო მეტს შეჭამს, ვინ უფრო ძლიერია. მაგრამ ჯერ არც მიჩვენებია როგორ სწრაფად ვჭამ. ბროვასტი, არ გამოვა. შემდეგი. კარგი, წავალ, მაგრამ ინანებ რო არ ამირჩიე, ძალიან ძლიერი ვარ. შემდეგი შემოვიდეს. გოგოებო, მგონი ამ სკოლაში რთული იქნება იმის პოვნა თუ ვინ არის ყველაზე ძლიერი. დიანა, ნუ ნერვიულობ, ვინმეს ვიპოვით? კალათბურთელები მოდიან. ხო, მეგობრებო, მე შევდივარ. ხო, მხოლოდ კალათბურთელებს შეგვიძლია ჩვენი გოგოების დაცვა. ხო, და ახლა შევდივართ. გაიძიეთ. გიჟები არიან, ახლა ყველაფერს ჩაშლიან. გოგოებო, ეს უსამართლობაა, მე უნდა შევსულიყავი. ნახეთ აქ ვინ არის, კალათბურთელები, თქვენთვის აქ არაფერი არ არის. შეგიძლიათ წახვიდეთ. ხო, ყველაზე ძლიერ ბიჭს ვეძებთ. ხო, რომ თქვენ ჩვენთან ახლოს არ მოგიშვათ. მეგობრებო, უნდა წახვიდეთ. საყვარელო, იქ ძალიან დიდი რიგია, მართლა გინდა რომ გოგოებო, გთხოვთ, არ მიგვატოვოთ. გოგოებო, კიდევ ერთი შანსი მოგვეცით, არ გვინდა რომ ვიღაც სხვა ბიჭი გაცილებდეთ სახლამდე. ბიჭებო, უკვე გვიანია. მერი გთხოვ, მაბატი, კრობა გთხოვ. საყვარელო გვირდები, არსად აღარ გამოყვები, მხოლოდ სახლამდე მიგაცილებ. კარგი, გვაჩვენეთ აბა თქვენი ძალა. ჩვენი ძალა მეგობრობაში და სიყვარულშია. ეს ჩვენი საუცნებო სახლია, სადაც ერთად ვიცხოვრებდით. ხო, დიარა, მე და შენ, და კნოპა და ტიმური, და მაქსი და მერი. რა საყვარელოა. შემდეგი. ჩვენ უკვე ყველა გავაკეთეთ. აქ მარტო ჩვენ ვართ. ახლა მხოლოდ ჩვენ დავრჩით. არავინ აღარაა. რას გულისხმობთ? კალათბურთელებო, რას გულისხმობთ? რა და სახლში დღეს ჩვენ გაგაცილებთ. ჩვენ. ღმერთო ჩემო. ბავშვებო, დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დააჭირეთ ზარს. კარგით, ახლა უნდა წავიდე და გადავწყვიტო რა გავაკეთო. კარგი, ახლა კოსტას დავურეკავთ და არ ვიცი რას გიზამთ. ამ ნომერს დროებით ვერ დაუკავშირდებით, დარეკეთ მოგვიანებით.